ბიჭო, დავითა ჩამოდის ბუკია თბილისში. მე ტაქსის ფული არ მაქვს, ვიტყვი დავხვდე რა. აუ, მაგრად ეხა ოცნი. ბენზინიც არა მაქვს, ეს ზედა მოდგმული. მე მგონი არ გაუტდება რომ არ დავხვდებით რა, ზემოსული ტიპია მაგარი და მერე მივიდეთ ჩვენ სახლში მივადგეთ რა. ჩამოვიდეს დაისვენოს რამე და მერე მივიდეთ. აი იცი რა, აეროპორტში თუ არ დავხვდი, რომელი შენი ტყუსიკი ძმაკაცი ეგ არის ჩემ? დავხვდება რა ვინ? ბიჭო ხო, მაგრამ რაც მე მაგამ ბოლოს ფულის ამბავში გამიკეთა ძმაო, ძმა არ გაგიკეთებს თუ? ო, ბაზარი არ არის. კაროჩე უეჭველი უნდა მივიდეთ რა. მე კი მივწერე სკაიფში რომ ჩამოხვალ შეგეხმიანო თქო და ჩაქუჩას. ძალიან შეგიყვარდა ხო იცი? სკაიფშიც მიგიწერია. ჰა? აი შეჩიმე არ უჟახა შენ ხო? ხო აგიხსენი მაგრად იკაცა თქო და. ო, იკაცა ძმა. ბაზარი არ არის იკაცა. რა გინდა სინჯ? კაროჩე ძმებო და კეთილებო. აქ მე ორი მიზეზით ვარ ჩამოსული რა. ერთი ის რომ დედაჩემი ვერ არის კარგად რა და მაგრად ვენატრებოდა. წარმოიდგინე რამდენი წელია ქალს არ უნახივარ რა. რამდენი წელია. კაროჩე მე რო წავალ რა, ხომ მიხედავთ თო? კი, თო ბაზარი არ არის, მაგას ვიზამს. ბიჭო, ისე მძიმედ არის რომ ქუჩაში მარტო ვეღარ გადის რა. თანაც აქ არავინ არ ამბობს ე. რო დამირეკა, პლაკალა რა ბიჭო, პა ტელეფონო აზე ხარ. რა ძმა? პლაკალა ძმაო. სამი შვილი გავზარდეო და სამივე რუსეთშიაო რა. ბაზარი არ არის, არ ინერვიულო შენ მაგაზე მივიხედავთ ძმაო. ეხლა მეორე რა ძმებო. მინდა რომ მყარად დავდგე ფეხებზე, აი აქ რა. ლამინატის ქარხანა უნდა გავხსნა. და ძმები ის თქვენი დახმარება მჭირდება რა. თქვენც ამოისუნთქებთ და მეც მწყარად ვიქნები რა. ჩვენ რაში გჭირდებით? რას ქვია ბიჭო, რა პონჩე მუშებად რო არ მჭირდებით ხო იცი არა? აუ. ქარხნის მართვა მინდა ჩაგაბაროთ რა. რო რაღაც არავინ გადამაგდოს, არ მომატყუოს რა. კაროჩე რა. თქვენი დახმარება მჭირდება საქმეში და პირადშიც რა. რაზეა ბაზარი, ძმაო? დედას მომუთხრა. ესე ბავშვობაში მაგრად ჩაგრავდით, არა? მაგრამ ძმაო, კაცური სიტყვისთვის არასდროს გადაგიხვევიათ. ე ძმაო. და კაცობაში არასდროს არ ჩაჭრილხართ. რა სისულელეა? ბავშვობაში ხო იცი რა სულელები ვიყავით და. მასე ესეც ჩაგრავდა, მე მახსოვს. მერე გავიზარდე და, ჰა? რა, აი არ გინდა ეხლა რა. კაროჩე, ესე იგი მქონდეს მე თქვენი იმედი ხო? დავით. მოდი გაგვიმარჯოს ეხლა. გაგვიმარჯოს. მიშკა. გაუმ. ჩვენ დავითას ჩამოსვლას გავუმარჯოს. გავუმარჯოს, კაი კაცია. ჩემ დავითას გავუმარჯოს თავისი საქმით და ჩვენ გვიგული ყოველთვის შენს გვერდში. შენ გენაცვალე ჩემი მალატოკ. ჩვენ დედა შენს გავუმარჯოს. გაუმარჯოს ძმაო, გაუმარჯოს. გაგვიმარჯოს ბრატანი. შენ გამოიყვანა სკოლიდან? ხო, აბა მე გამოიყვანა. მოდი. ლიალია მოვიდა სკოლასთან, როგორც ყოველთვის, ერთი კარგად მომაწყევლა. თქვენ კიდე რა, რო არ გააგებინოთ მთელ სკოლას, რომ გიჟების ოჯახი ვართ, არ შეიძლება. აუ, მაშინ ნუ მეკაჩავება რა, ჩემი შვილის გამოსაყვანად რომ მივდივარ. ბება გაბრაზდა. აი, დაიკიდე მამი ეგ შენ ხა. ბიჭო, რებს ეუბნები ბავშვს, ნორმალური ხარ შენ ვაფშე. აუ, კაი, ნუ მეჩხუბები რა. ძალიან მაგარ ხასიათზე ვარ. რატო, რა მოხდა? განძი ხო არ იპოვე? განძი იპოვე? ხო, აი თითქმის. აა. ჭამოთ და მაგარ რაღაცას მოგიყვები ძალიან. ჰამბურგერები მომენატრა. გაჭმე მამი სულ მალე ყოველ დღე. მიდი, მიდი დაიბანე შენ ხელები. აი, აი, აი. რა მოხდა აბა? ბიჭო, კაროჩე დათო ბუკია ჩამოვიდა მერვე წკიდან. ჩემი კლასელი რა. მერე? მერე ლამინატის ქარხანას ხსნის თუ ცეხს. ვა! მუშად იშოვებ ბიჭო სამსახური? გილოცავ. დამაცადე რა გოგო მოგიყვე რა. აი, მიდი. კაროჩე მე და ჩაქუჩას გვჭირთავს ზედამხედველებად რა. ჯერმაც აქეთ უნდა იყოს რაღაც პერიოდი დედამისრი რა არის კარგად. არ ვიცი მაგარი პონტია რა. აი მე რაღაც ძალიან რთულად წარმომიდგენია შენი და ჩაქუჩას აწყობილი ლამინატის ბიზნესი და რა ვიცი რა გითხრა რა. ნუ რა გინდა ეხლა თო? არაფერი, პროსტა ცეხის და ქარხნების აწყობა რო შეგძლებოდა შენ და ჩაქუჩას დათო ბუკიას გარეშეც ააწყობდით აქამდე როგორმე რა. ფული ჭირდება ყველაფრის აწყობას. ხო, კაროჩე რო არ ჩააშხამო არ შეგიძლია, ხო? არ ვაშხამე, პროსტა აი ვერ წარმომიდგენია რა, შენ დილით დგები როგორც ნორმალური ადამიანი, მიდიხარ, მუშაობ, პროსტა ჩამოიშლება ბირშეუშენოდ რა. ნუ მაგრა ნერვებს მიშლი ანკა რა. აა, რატო ბრაზდები? აი შენ თვითონაც ხო იცი რომ არაფერი არ გამოგივა. აგერ ვნახოთ რა გამომივა და რა არა. ღმერთმა ქნას. მეც ეგ გამიხარდება თუ ვცდები რა. მაგრად ცდები და დედა შენი ნუ მელაპარაკები ეხლა თორე. თორე რა? ნუ მე მუქრები ძალიან გთხოვ რა. რა გჭირს ანკა? არაფერი. ვაფშე. ნუ კაროჩე წავედი რა. ჭამე და ისე წადი. მჭირდება. არ გჭირდება, ნუ გჭირდება. რატო გააბრაზე? იმიტომ. ბიჭო. ო. არ ვიცი რა ვიფიქრე, იცი? იმასალის ფულიდან რაღაცა მაყუთი რო ავიღოთ რა. რაღაცა ზმანებისთვის, ოჯახს მოვახმართ რა ბოლო-ბოლო რა. თორე ტეხავს ესე შმაძუგებივით როდემდე ვიაროთ. არც არავინ დაგვიჯერებს. და სახლშიც ტვინს არ მოტყნავენ რაღაცა ფული რო გამოჩნდება რა. რას ფიქრობ შენ? ბიჭო, ავიღოთ, ბაზარი არ არის რა. დავითამ ხო დაიბარა რომ მუშები იშოვე თუ მაგ ფულით. კი ძმაო დაიბარა. ჩვენ მუშებს უფრო იაფად დავითრეთ ძმაო და ასნია ეს. მერე მოიხოდება ქარხანა და ავაბრუნებთ უკან რა. აბა რას ვიზამთ ბიჭო? ნუ უეჭველი ავიღოთ ძმაო, ბაზარი არის ავიღოთ. ბიჭო, რამდენი ავიღოთ ე? რავი, ერთი პადუეტიში არ ავიღოთ? კაროჩე, პატრიტიში ავიღოთ. შენ ლომბარდსაც მოიშორებ და იმ ოქროებს გამოიტან და ჩვენც ცოტა თვალებში გამოვიხედებით რა. როგორ ფიქრობ? ბიჭო, ბაზარი არა, ეგეც ხო საქმის პონტია ბა ხო თვითონ. ხო არ ვიპარავთ ძმაო და არა ვიპარავთ, მაინც ჩვენ არ უნდა აღვიღოთ. მე გავაღებ. იკითხე ვინ არის. აუცილებლად. ვინ არის? მე. მა. როგორ ხარ? კარგად, კარგად გავიწყდა. გაშვებით? არ მუშაობ შენ დღეს? ვიყავი და წამოვედი უკვე. მომისმინე, არ დადგები დავიწყე და დედაჩემთან წავიყვან მამას ცოტა ხნით რა. იე! წაიყვან. ნუ დღეს იქ იქნება თორე გამოშრა და ქალი მარტო უკვე. მე ჩაქუჩა გარდაბანში მივდივართ ბუკიასთან ერთად. რაღაც ობიექტი უნდათ იქაც. ხვალ ჩამოვალ და გავასწრებინებ, ხო? კარგი. მოლოდ 1-3-4 დღით მიმყავს რა. 1, 3, 4 დღე რა ამბავია? რა ამბავია? ხო თუ მინდა ორი კვირით წავიყვან, რა პრობლემაა? რაც გინდა ისქენი რა. მოდი ჩემთან. შენ ბიჭო ხო შეიძლება? ესე შენ წამოდი მაინც დედაჩემს მაგალითად. მე თავი დამანებე რა. კაი? აი ნუ გიშინი არ ვჭამ. მიდი ჩალაღი შენი რაღაცები. გამოუცალი ტანსაცმელი ყოველდღე. მაგრამ მიდის საქმე ძალიან. ქარხანაში რა იყო? ცოტა ხანში მანქანასაც ვიყიდი, აი ნახა. მალები გაისტუმრე რა, მანქანა არ არის. მალებსაც გავისტუმრე, შენ ნუ ნერვიულობ. და შენც გიყიდი მანქანას დაჟე. არ მინდა მე მანქანა, მე მინდა მშვიდი ცხოვრება და მაცხოვრე თუ შეიძლება, ხო? დაი, მომი ხელი. გაწიე ხელი. მე მართლა არ გიყვარ. ბიჭო, როდემდე შეიძლება დებილივით მეკითხებოდე ერთი და იგივე რაღაცას, ნუ გამომაშტერე რა. მე უკვე ჩავალაგე. აი მა წავედით. ანუ მოდი აკოცე დიდი ყავს, მოდი. მოდი მამიკოს აკოცე. კარგად. კარგი. მიშკა! ო, ბიჭო, გამო რა. რა იყო? გამო რა დროზე. კაი, მოვდივარ. რა იყო შეჩემა ერთ საათში ისედაც გამოგივლიდი და წავიდოდით ციხში. რა შვები? ბიჭო, მაგარი ყლეობა დამემართა მიშკა ძალიან. რა ყლეობა დავითას დედასთან უნდა ავიდეთ, ხა წამლები უნდა ავტოვოთ, დოხუია აი ბოლში. რა წამლები ვერ ავალ ჩიჩემა. რა პუნქტში ვერ ავალ თო? ფული აღარაა ვაფშე. სად აღარაა ფული? ჰა? კაროჩე გუშინ ის სამი პარტია ლამინატი რაც გავყიდეთ, სულ ავიღე სეიფიდან მთელი მაყუთი. ღადაობ შიჩ? არა, ნეტავ ღადაობდე, შეჩემა რას ვღადაობ? რა პონტში აიღე ბიჭო 6000 ისედაც ხო უნდა დავაბრუნოთ თო? ჰა? ვიცი რომ უნდა დავაბრუნოთ ჩიჩ. რატო აიღე მეთქი? კაროჩე დრიბლინგა ხო იცი? ხო დრიბლინგა ვიცი მე. კაროჩე გუშინ წინ რა მოიგო რაღაცა მაყუთი 100 თუ 200 000 აღარ მახსოვს. მე მეგონა მეც მოვიგებდი და წავედი კაზინოში შეჩემა. რას მეუბნები ბიჭო, გუშინ ღამე კაზინოში იყავი? ხო. ოუ, ჩემი დედა მოტყავდო. შენ გიჟი ხო არა ხარ ბიჭო, კაზინოში რა გინდოდა თო? აუ მაგარი საცემი ხარ ეხლა იცი? ხო და მცემე მერე შეჩემა, მცემე თუ გამიტყდეს ბოზიშვილი ვიყო, მცემე. სულ აიღე ვაფშე რაც იყო ფული? ჰა? სულ ვაფშე 60000. აუ ჩემი დედა მოტყავდო. დავითასი მაგრა მიტყდება ბიჭო, როგორ შევხედო თვალებში არ ვიცი. რა ვქნა მიშკა მითხარი პროსტა. ბიჭო წამლების ფული კი მაქვს დავითა ხომ არა იმ ფულს რას უზავ ძმაო, იმ ფულს რას უზავ, რატო გამიკეთე ეგ ჩემი დედა მოტყავ. სანამ აქ მოვიდოდი თავი უნდა მომეკლა მართლა. რაღაცა რომ მქონდეს ახლა წავიდოდი ვითამაშებდი მოვიგებდი დედას მო. შენ ბიჭო შიქ ხო არა გაქვს თო? რას ითამაშებდი ბიჭო კაზინოში კიდე რო დაგინახო ჩემი ხელით მოკლაო ბოზიშვილი ვიყო ე. კაზინოში ძმაო ხალხი დადის გასართობად, ფული ვისაც აქვს თორე. ჩემნაირი და შენნაირი კი არ დადის. სირი თუ არ არის არ დადის. რა სირი ვარ, მაგარი სირი ვარ ძალიან ძმაო. ძალიან მაგარი სირი ვარ. პროსტა ეხლა რა ვქნა მიშკა მიშველე. მე რა ვიცი რა უნდა ხნა, მე რა უნდა გიშველო ბიჭო. აუ ჩემი დედა მოტყა. ნუ რაღაც უნდა მოვიფიქროთ, მაგრამ რა აზრზე არა ვარ, ძმაო, რა გააკეთე ეს ბიჭო, შენ გიჟი ხო არა ხარ, თო? მიშკა, ჩემი ძმა ხარ ხო იცი? ყოველთვის გამომძვრალ ვარ ძმა. მაგარი მიყვარ. აუ, კაი, არ მომიფიქრებია ჩაფუჭი რა არაფერი რა. ვიცი, მაგრამ მაინც მიყვარხარ ძმა. მაინც ჩემი ძმა ხარ და რაღაცა მოვიფიქროთ რა. ბანკი რო გავიტანოთ ბიჭო. გაგიჟდი ბიჭო შენ? რომელიმე ფილიალი შიჩემ. აუ, დაივიწყი ბანკი რა. აბა პატიოსანი გზით აპირებ 60000 შოვნას? პატიოსანი გზით არა, მაგრამ ბანკი შანსი არ არის ძმაო, ძალიან დიდი რისკია. ხალხი რო დავაყაჩაღოთ. ო, არ მინდა რა, ნუ ხალხის დაყაჩაღება რა. რომც მიდიოდეს რამდენი კაცი უნდა წაართო, რომ 60000 ააგროვო. ხო, ჯიბე გამოხეკილები დადიან ეს და დამოტყნულებიც. თან ყველას ბარათზე აქვს დღეს ფული. ხო, ეგეცაა. არა, რაღაც ისეთი გვინდა რა, უცებ და მაგარი რა. ეგეთი კაზინოა ისევ ძმა. ო, ხო, რა მოიღო ბიჭო კაზინოზე. კაზინო კიდე. შანსი არაა, ვერაფერს ვერ მოვიფიქრებ ჩიჩემა. დილიდან ვფიქრობ და ვერაფერი ვერ მოვიფიქრებ. რა გინდა რომ მოვიფიქრო? ასე. აუ, როგორ მიტყდება ამ დათო პოკიას, არ იცი ძმა. ძალიან მაგრა გაუტდება რომ გაიგებს ბოლოს. თან არც ისეთი კეთილია ტიპი ეხლა ეს არ დაგვაბრუნებინებს. დაგვაბრუნებინებს და მართალიც იქნება ძმაო, იასნია. აი ასა. აბა რა სირი ვარ ბიჭო, რა სირი ვარ. 60000 მოფიქრების იდეები რო გვაწუხებდეს, აქამდე მოვიფიქრებდი ჩიჩ. აუ მაცადე რა გეხვეწები ფიქრში ნუ მიშლი ხეს, ნუ წუწუნებ რა. ე. ბიჭო, დარაჯი არის იქ? სად რა დარაჯი? ქარხანაში დარაჯი არის? არა, შემა იქ კოდითაა ყველაფერი, კოდის გარეშე ვერავინ ვერ შევა. არ არის დარაჯი? არა. და ისა კამერა გარეთ? არ ვიცი, არა მგონია. რა რა არაფერი არ იცი თო. რა გინდა? კაროჩე ქარხანაში უნდა წავიდეთ რა. რა მინდა ქარხანაში რა, რა გინდა ეს კამერა და ქარხანაში? რო დაღამდება მერე უნდა წავიდეთ. პროსტა ხოდი მინდა შესასვლელი და ვსეო რა. ეგ არის რა. მაგარი ყლეობა მოვიფიქრე რაღაც, მაგრამ სხვა ხოდი პროსტა არ გვაქვს. ვერც ვერაფერს ვერ მოვიფიქრებთ სხვას. ეგ ბაზარია. აფსუს. ტბა სხვა რა გზა გვქონდა? არა. ოპ, ოკეი, გაგიждდება. შეღებდება. ნუ გაგიჟდება ახალს ააშენებს რა. ჩვენი ნდობის დაკარგვას ქარხნის დაკარგვა ჯობია. ბაზარი არა. წავედ აქედან. სანამ აღლე მოსული.